სულ რამოდენიმე წუთის წინ ჩამოვძნეყვით ვერტარიოტიდან და ძალიან საინტერესო სიტუაციაში გავიჭირეთ. აზრი არავარ სადავარ. როგორც ჩანს, ეგრეთ წოდებული პოლიციელები მარტივად რომ გაიგოთ, ჩამოვიდნენ ამ კუნძულზე, რათა ახაური ერთ-ერთი ბოსი დაეჭირათ. თუმცა ყველაფერი ძალიან ცუდად წავიდა, როგორც აღმოჩნდა. მისი მცველები ვერტალიოტის პროპელერში შევარდნენ და თავი დაიბრიდეს, რათა არ დაგვეჭირა მათი ბოსი. მე თვითონ რა დეგენერატია ეს ხალხი. მოკლედ, ვინაიდან კუნძულზე ვარ გაჭედიები და წამლინა არა მაგ რა უნდა გავაკეთოთ, რაღაცას გვიჩვენებს, როგორც ჩანს, პატარა მისიას გვიჩვენებს. ან რამდენი ვიბაძე და რას თამაშობდი, ეგარ მეთქვია. Far Cry-ს თამაშობ, მოკლედ და კონკრეტულად. აუცილებლად ვიდეო დაალაიქეს და რამდენი ლაიქი თან უნდა დააგროვოს, მე მაინც ახალ ეპიზოდს გადავიღებ, მაგრამ თქვენ მაინც დაალაიქეთ. მოკლედ, ესეთი მისია გვაქვს გაშვებული, რომ უნდა დავიპყროთ, ნუ ლიბერეით, რას ნიშნავს, ხო უნდა ავიღოთ დაჩის კონძული. ფანტაზიოს დაჩი ამ თამაშში თქვავს, როგორც რედეთში. ოღონდ აქ მე მგონი უფრო ჯიგარი დაჩი არის ვიდრე რედეთში. ეგ ფაქტია. აი, პირველი პონტი გაგვეჭიდა, როგორც ჩანს, აქ ერთი ცუდი მასტი ცემს მეორე კარგ მასს და ერთადერთი რაც უნდა ვოიმი არ დამინახო შენ. ოპ. ოპანა, იზი ძმაო. პროსტა დაამუღამეთ ამდენად მარტივი შეიძლება Far Cry-ში საქმეების გაკეთება იყოს. აი, შეგვიძლია ეს მასტი გავათავისუფლოთ, თქვა მამამდე რაღაცები. ხო არ გადაობ, ნახე რა იარაღი გავაძრეტო, ესენი გავულუთოთ ყველა პონჩი, იასნია. აი, სად არის აქ იარაღი ეგ, რო კაცო ჯიადრო შეიძლება გათავისუფლება. გამარჯობა ბატონო, ლიბერეით. სო, ეგ არის. როგორც ჩანს, რაღაცა ინფორმაცია მოგცა დასაწყობებული ინვენტარის შესახებ, რომელიც ფიქრობდა რომ ჩვენ გამოგვადგებოდეს. შესაბამისად, რა გავაკეთოთ, წავიდეთ და ავიღოთ ეს ინვენტარი, ნუ რაღაც მომდა ცოტა დაკადაკა მომიწევს, მაგრამ ვინ რას დაეძებს ძმაო? Far Cry-ის თავი მიზანი ხო ეგ არის ზუსტად. აი, ეს არის Boat House-ი. პროსტა ეხლა აქ უნდა გავანალიზო რა ხდება და როგორ ხდება. რაღაცა წარწერა არის. აი, წარწერაში წერია, რომ აქ ვიღაცამ შესვლა სცადა, თუმცა როგორ ჩანს, ეს გაიხსნა და მთელი ქვედა სართული დატბორა. ნახოთ ერთი რა ხდება ქვემოთა სართულზე. ღმერთო, ვაჩან, ვოიმე, ჩემი ხო არ გადაობ. არა, არა, მან მე ვეჩავოთ. არა, ერთი იდეა მაქვს. აი, ესე იგი აქ უეჭველი რაღაც საინტერესო ნივთები გვაქვს და მე მგონი ამის გახსნა ყველაფერს გამოასწორებს, თუ არ ვსები. არა, ხო არ გადაობ, შევწყალია. ის კი გავხსენე, მაგრამ წყალი მაინც მოდის. აი, რაღაც მისიას მიშვენებს იქით ამ ხარეს და რავი, შევიდეთ, აბა. თუ მე მგონი აქ უნდა იყოს ის ინვენტარი და არა იქ. შეიძლება ვინმე იყოს, ასე რომ ცოტა ფრთხილად ვიმოქმედოთ, რამე შარი რო არავიკიდოთ. აქ rifle ammo და რაღაცები, აქ გვაქვს კიდევ რამე არაფერი ვაფშე. პაკეტილია, ხო არ გადაობ, ანუ ვერ გავაღებ. აუფ, ვერ გავაღებ, არა, ვაფშე ვერ გავაღებ, ხო არ გადაობ, ჩემი. რა სიძახი. არა, არა, ვაფშე ვერ შევედი გასაღების გარეშე. რა, ხო არ გადაობ. ნიჩაბი, დავა ამას ვიღაცა ჩავათხრიშავ, თავში გავამადგება, წვეჩი ვიძახე. დანარჩენი რეები ხო აქ დენი გადის და ნაღდა თამი და აუ გადაობ, შემიძ და ხელი მოგიდო. ჯადა, რაღაცა ქენი აშკარად. რა არის? რავი, გასაღები, უი, გასაღები. კი ბატონო. რა საინტერესოა, გასაღები შიგნით იყო, ანუ რა ჯანდაბას მინდა შიგნით გასაღები. აა, მე მგონი ელექტროენერგია გავხსენით, რომ წამოსულიყო აი ქერან წყალი, თუ არ ვსები. ამ გამოდის ხო? არა, არ გამოდის, ხო არ გადაობ, რა გამოდის, ჩემი გა. აჰა, there we go. აი წყალი გამოვიდა. ძალიან კარგი. და ეხლა ახაო რომ მე მგონი წყლისგან დაიცლება, თუ არ ვსები ნელ-ნელა. კი ბატონო, კი ბატონო. აი მე და პროფესიონალი ვარ, ხო არ გადაობ. შავიდეთ ქვემოთ და ნახოთ აქ რა სიტუაცია გვაქვს. ეს შეგვიძლია დავა. რიოც მე მგონი, კი ბატონო, აუ ჩემი რა შეანგრია. რა ჩუმად მოქმედებთ? აი, mission complete-ო დაგვიწერა. საინტერესო იარაღი მიპოვეთ, მშვილდის არის. ვფიქრობ რომ გავამადგებ, იმიტომ რომ ზოგადად მშვილდისას უფრო საკაიფოდ ვიყენებ ხოლმე თამაშებში, იმიტომ რომ სტელსი არაღი, ანუ ხვაზე ხართ ახლა რა. აი, არა, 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 მშვილდის არის მიჩენია ჯერჯერობით. სხვა რა გვაქვს აქ? შეიძლება რაღაცეები ავიღოთ. ვიტყოდა რაღაცეებია, ტო. ე, ფული ხო არ გადაობ. რამდენი ფული გავაძრეთ? ხო არ გადაობ, ჩემი. აი, თემაა ძმაო ფული, მაგრამ იარაღი სად არის? ქსვეფ. აა, there we go. იმენ ჩემი მშვილდის სარი ხوار გადაობ, ტო. აი, როგორც ჩანს, აქვე ახლოს მე მგონი მიჩვენებს ეგრეთ წოდებულ აუტპოსტს, რომელიც უნდა დავიპყროთ. There we go. აჰა. ეს არის ჩვენი აუტპოსტი, Ranger Station-ი. Operate Cult Outpost. დავა, ეს მო მე მგონი ჩვენთვის პრობლემას არ უნდა წარმოადგენდეს ამ აუტპოსტის აღება, ვინაიდან ნუ მშვილდის არის გვაქვს და ხო აზე ხართ. მშვილდისით უფრო ყველაფერი მარტივია. აი, დავა, ეხლა რა უნდა ვქნათ? ე, ჯერო აი მას გავარტყა ფაშკაში. სოთლო, ადამიანო, შენაგლო ადამიანო. აი, ერთი მოხსენი. მოკრი, შეუპატრონო, მოკრი. აა, ბიჭო, რა პონტია, ტო. გამო. ოპა. ფუ შენი დამინახე ჯანდაბა. კაი. პისტოლეტი მაგ. პისტოლეტი თუ მაგ ძალიან გაასწორებს, იმიტომ რომ აშკარად შუდისით შენ. ვოიმი. ჩაწიხლე. იარაღი მომეს შენაგავო. თეიქ, გამოჩდით აბა? გამოჩდით სადახარ თქვენ აგლებო. გასემოარავინ არ არის ვაფშე? აი, ეს ერთი მასტი დარჩა, გადაო. მაგასე ხარო შეუფრინდები. ორე დებილო, აქ ხარო, ოი, იუზგარ. სად მირბიხა? შეუპატრონო, შენ რა დეგენერატები არიან. There we go, boys. ანუ აშკარად მივხვდი ერთ რაღაცას, თუ სტელსის თავი არ აქვს, აუცილებლად ნორმალური იარაღი უნდა გეჭიოს ხელში. როგორ ჩანს, Ranger Station-ი უკვე ჩვენია და შეგვიძლია ჩვენი ხალხი განვალაგოთ. მადლობთ. უმასპინძლობა. იხარია ძალიან. აი, Ranger Station-ი
ტიტული გვაქვს. ეხლა საბოლოოდ გვეუბნება ეს რაღაცას, რომ Liberate Dutch's Island, ანუ Dutch's Island-ი უნდა ავიღოთ მთლიანად. არის Fishing Dog-ზე, როგორც ჩანს, როგორც Dutch-მა მოხსნა მისია, ვიღაცა ელოდება ჩვენს დახმარებას, ანუ დახმარება ესაჭიროება და ზოგადად. და სხვათა შორის ისიც გითხრა, რომ ეს მასტი თუ გადავარჩენ შეიძლება რომ ჩვენი დამხმარე გახდეს, რა ასე ვთქვათ. ეგ ძალიან მაწყობს პრინციპში, იმიტომ რომ ორი კაცი უფრო სხვა არის, ხო აზრით? აი როგორც ჩანს, აგი უკვე ურტყავენ იმ უბედურს და ცოტა გვერდიდან მოუვაროთ, რომ თან არ დაგვინახონ და თან ყვაზე ხართ რა, თან შევძლო მოკლა. ორი კაცი კი არის, მარა უპრობლემოდ, ბიჭო, უპრობლემოდ მოვიშორებთ ორივეს. შენაგლო, შენ არ დამინახო, ბიჭო. ოპა, ეს ერთი გავტრუპეთ. მოკლი, შეუპატრონო, ეგ არის, ვсё, იზი. უკანაც ვიღაცამ დამინახა, მე მგონი, მარა გადავრჩით, that's cool. გამარჯობა, სალამი. რა გადავიზუბლებთ, ჯიგარო, ინებეთ. აფსაფს, ესენი გავლუთოთ ვაფშე. შეიძლება რამე საკაიფო ლუთი კონდეთ. ეხლა გვეუბნება, რომ აიყვანეო დამხმარეთო, დავაი აიყვანო დამხმარეთო. წავედით ჯიგარო, ჰენკ მედისონი, ეს არის ჰენკ მედისონი, ესე იგი უკვე ჩვენი დამხმარეა. That's cool. აი, სიტუაციას როგორც ვაკვირდები ახლა, მე კიდევ ერთი აუტპოსტი უნდა ავიღოთ. და ანასტორებს, გასვარ ჰაი კონტროლს. აჰა, ესე იგი მაგასაც მე ვაკონტროლებ და ამუღამეთ. აი, მოიცა ეს თვითონ მიდის, ანუ მე ჩემი ინიციატივას არ ელოდება? აი, მიდი აბა იმას მიხედე ჯიგარო. მიდი აბა მიდი. აბა ეს ძირასიზო მაინტერესებს. ეს Z4S-ში კელვინი ვით არის? მიდი, მიდი ჯიგარო. მიდი აბა ეცი, ეცი აბდღენი, მიდი. რასიზავს ეს მასლა მასლა მაინტერესებს? ო, ოდომინა. ხო, ხო არ გადაობ რა კაცია, იმენ და თავში ჩარტ. ყველა საბას დააბრედინე ფეხა. მოიცა ზიპლაინი ამოყენება შემიძლია? ყანა, უპანა. ხო ვერ დამინახე ჯიგარო? არა, არა, არა. არაფერ. ეს ხო არ გადაობ რე, ბიჭო, ჩემი მწვანე რაღაცები. მიდი ეცი, მიდი ეცი, მიდი ეცი ჯიგარო. აბა აბა გაბდღენი. აი გაშემო ვინმე არის, ვინ შეიძლება დამინახოს? აბა მოდი, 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 მოდი. ალა პატკა თავში. ეგ არის, ეგ არის. ადიოს. ეს დანახვას მიპირებდა და მაგის გამო ჩავატხლი შეთავში. არა, მე მგონი ჯერჯერობით დაგვინახეს ვითამ. არა, სო, ეგ არის. There we go. ის ბოლო კაცი იმან დაბრიდა. ჩვენმა Far Cry-ის კელვინმა. აი, ეს სასტავი გავულუთოთ, რა ვიცი. აი, როგორ ჩანს, აქ სასტავი უნდა იყოს, რომელსაც შეიძლება დახმარო. ოჰა, მშვენიერი. აი, კაკრას ამას ველოდებოდი მეც. დავაეთ, გავათავისუფლოთ ეს ადამიანი. შეგვიძლია გავესაუბროთ რამე ინფორმაციას მოგცემს იმედია? აჰა, არა, არანაირი ინფორმაცია. სერიოზულად მადლობა. აი, როგორ ჩანს, უნდა აუძოთ რადიო თაუერზე. რა ხდება ამ რადიო თაუერზე წარმოდგენა არა მაქვს, მაგრამ ნუ რავი, მივიდეთ და სიტუაციას გავანალიზებთ უკვე იქიდან, რა ხდება და როგორ ხდება. ბიჭო, გამისწორდა ბრატ Far Cry, ანუ მე ვფიქრობ, რომ დიდი ხანი გავაგზავნებ ამის გადაღებას. რა ფიფში, რავი, რატო უნდა გავაგზავნო? იმიტომ რომ Far Cry კაი თამაშია. თუ სიმართლე გაინტერესებს, 6-ის მეწერა და იმდენად არ მომეწონა რა. 5 მერჩივნა მეპირადად და მაგის გამო ისევ 5 ვარჩიე რომ ჩამეწერა. ოიმი, ოიმი. კაი, იმედია ისინი არ დამინახავენ ჩერესხლით რომ გადავდივარ აქ. ანასკაც, ასკაც ელამები არიან, ხო? მე რომ ვხედავენ, რავი. მოიცა, რადიო თაუერამდე სანამ ავალთ იქნება და აქ რამე შესაძლებლობა გვაქვს რომ დამინახავ, დამინახავ. ანუ ჯანაბა, ჯანაბა. გადი, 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 ნუმესრი, ნუმესრი, ნუმესრი. გადი, შენი, გადი, გადი. ბიჭო, მხედავენ. უნდა მივასრო, უნდა მივასრო, უნდა მივასრო, უნდა მივასრო, უნდა მივასრო. სო ეგ არის, ეგ არის, ეგ არის. სამშვიდობოს ვარ. HP ჯერჯერობით მაქვს და ეგ კაია. აი, დამეხმარება ჩემი ჯიგარი ამეების აღებაში. აი, აბა ეხა თუ დამინახავენ, ძალიან საინტერესოა. აშკარად ესავით პონჩი შევედი და აძი, ბიჭო, აძი, რასოერად. აი, მოდი შენ მოხსენი ეს ჯიგარი. ანუ სუ ორი კაცი. ნელა, ნელა, ნელა. მიდი აბა ეს საწავიდა ბიჭო ის. რა დადი, ხო არ გადაო. აგი, აგი მივიდა უკვე. მიდი, მიდი, მიდი. ჩასე, ჩავში. თავში ეგრევე. ჯიგარი ხარ. მიდი ბარემ იმასაც მიხედე ჯიგარო, მიდი, მიდი. მიდი აბა ეს თავში ჩაათხლიშავ ეგრევე, ეგრევე მე იმას მივხედავ. ოღონდ მთავარია რომ არ დაგვინახონ. თუ დაგვინახეს, დაგვეთხა. ბიჭო, მთავარი მუღამი არის ამ თამაშის რომ სტელსი იყოს. რა, ანუ ჩუმათი მოქმედო იმენა. ბახბუხზე რომ გადახვიდე, ნუ ხა თუ შესაძლებლობა არის ეგეც რაღაც უნდა უნდა იჩალიჩო, მარა. აი, კიდე არის მე? მარა, თუ დაუშვათ და პონტი არის, უნდა ადგეთ, მაო და რავი, სტელსი თუ დაიჩალიჩო რა. აი, მეგონი, აღარავინ აღარ არის და ეს რავაფეთქო. ოპანა. აჰა, ძალიან იზით, მაო. ანუ ეხა აშკარად ეს დავალებული არ მქონდა, მაგრამ რავი, იყოს რა. რაც უფრო მეტრამე ზავაფეთქებ, თან თამაში მიდუკეთესი, ხო ლოგიკურია. და ჩვენს რადიო თაუერამდეც მოვედით, ვნახოთ აქ რა ხდება და რისთვის ხდება ზოგადად. უხო არ გადავფ, რა სიმაღლეა ეს რადიო თაუერი, ამაზე უნდა უნდა აუძონ ეს ემთ. ეს ციხლი დრო აღებს იმენა კარებს, მაგრამ ისწორდება. აი, აქ რა ხდება? აი, აქ მოვედით, გასაგებია. აა, ზემოთ უნდა ავიდე. ეხლა ნახავთ თუ როგორია ხედი აქაურობის, ანუ სხვათა შორის შეჩი ვიზახი, რომ ძალიან ლამაზი ადგილები იჩთება რა, მაგრამ იმდენად ცუდი ხალხია, რომ პროსტა გაგიზდები. რა, ხელა ძირკებია თაუპატრონოს ჩემი, ხო არ გადავ. შეიძლება ჩავარდეს ვიღაცა. ანუ რამე უნდა ჩავრთოთ თუ რა ბაზარია, ეგ ვერ გავიგე. ანუ აშკარა ძალიან დიდი სიმაღლეა, ამოვედით უკვე მე კიდე სიმაღლე შიში მაქვს აშკარად. მე არ გადავარდე, ჩემი არ გადავარდე. აი, მე რა გავაკეთო, რა გავაკეთო? აი, ინტერაქტ. სოძმო, მე მგონი ეს ჩამოწეთ და მორჩა ხო ბაზარი. აი, ახალი სტორი მისია მოგვინი შტამ. ეხლა რო ეს პლანი გამოიყენა, იმედია თავის არ დავიმტრევ. ოი მე, ოუ დემ, ოუ ლი დემ. ოკეი, there we go. It was easy. ირემ.
იმენი მოკალი? უ შენი გამერცა. არა, შენ მეთქი საჭმელს ავიღებ მეთქი, ისე ნადირობის თემა აქ მოსულა, ხო? საკაიფოდ. აი, რაზე ხარ ჯავი ხარ ტყუებს, ხო არ გადაო. მეცა აქ რაღაც საინტერესო თემა გაგვეჩითა. აქ ტრაილერი ვით რაღაცა დგას, რომის გაღებაც შეგვიძლია თუ არ შევდები აი ამ რუჩენიკებით აი ხო არის. კაი, მკვდარი კაცი ვიპოვით. ე, ხო არ გადაო, ფრკინის ბიტა. დავაი მაწყობს აქ რეები გვაქვს სხვა. ჰა და პისტოლეტიც გვაქვს. ჰა, პისტოლეტიც მინდა პრინციპში რა, პისტოლეტი გამომადგება. თუ შევძელი აღება. კაი, ყველაფერი მაქვს. ეხა მთავარია რომ რამენაირად მოხდე მისის ადგილას და აი როგორ უნდა მოხდე მაგას ვერა ვხდები პრინციპში, იმიტომ რომ მაგისთვის მანქანა მჭირდება. მანქანა გარშემო ნაღდათ ვერა ვხედავ მე, პირადად. ვიმე ხო არ გადაო, შემი რა სიღმე წყალია რა. მე მეგონა ცოტა დაბალი წყალი იყო და მე ჩავარდი, ჩავიძირე შიგნით. კაი, აშკარად მანქანის ხმა ის ოპა, ეს მეგონი მიდის. არა მისდევენ ესენი ხო არ გადაო. მაგათ ხო არ დავახეო მანქანას. მაგრამ პრინციპში სული იდეა არ არის რომ მანქანა იმეს დავახიო. არა, კვადროციკლის გასაგი, კვადროციკლი გამომადგება. Let's go, brada, let's go. კვადროციკლი საკმაოდ კარგი იდეა არის, მინდა ვთქვა. იმედია რამე ხიფაც არ გადავაწყდები გზაში. აი, ფეისის ტერიტორია არის ესა როგორც ჩანს. აუ ხიფაც არ გადავაწყდე მეთქი და ეს რა გამეჩითა თო? არა, კიდია, გავანგრევ. ამესოთ. სო, ეგ არის. მე მგონი გამოვეკეთით. ბათვი, ვაიმე. ვაიმე, ჩემი ხო არ გადაო. ვაიმე, ნელა, ჩემი რა ხდება, სადავარ, ვითანავარ. აუ, იმენა ოჰაიოა, ჩემი ხო არ გადაო. ფარკრაის მაპი არის ოჰაიო. ყველაფერი არანორმალური აქ ხდება. აჰა, დაჟე ამ წამს ის გამომეკიდა, რა ქვია, პანტერა. მიმიქ არავს რედედი, ჩემი ისეთი ბუნებაა. უი. მეთქი გადავარჩენ მეთქი და ისიც გავიტანე. კაი, სანღაცა მოვედით. ეგ ფაქტია. მოდი აქედან ფეხი წავიდეთ, იმიტომ რომ ნაღდათ არ მინდა ვინმე დამინახოს. თან ეს უკვე ისეთი ტერიტორია, სადაც ჩუმად უნდა ვიყოთ უკვე. რამდენი ვახშელებია, ხო არ გადაობ ჩემი რაღაც საინტერესო ფერმასთან მოვედით როგორც ჩანს. აა, აუტპოსტია, ჯიგარო, აუტპოსტი აქვს დასაღები. Let's go. მაგისთვის ვარ მე აქ. ოღონდ თავარია სიტუაცია გავანალიზო ეხა და რამე შარები არ ავიკიდო. საკმაოდ დიდი აუტპოსტია და საკმაოდ რთული ასაღები მგონია მე პირადად. არა, აგია ქარია. ის ჩემი კელვინი თუ ვიღაც საჯანდაბაში წაეთრა. ეგან რო იდგა იქ და მეხმარებოდა, ეხა რატო აღარ მეხმარებად? მაო, რაღაც მუსიკებია ჩართული და უკანა ფონი. იმედია რომ კოპირაიტს არ დამატებს YouTube-ი მაგის გამო. ანუ პირდაპირ სროლაზე. ამინახეს თქვენა ბიჭორებო, თქვენ სახეს გაგაძრობთ, ბიჭო, გინდათ რომ დამინახეთ? მოდი, მოხდება. ვიღაცა რაღაცას ჭამს. ვიღაცა კიდე რაღაცა ჭამს. მოიმე, ჩემი რა ხდება? ბძმაო, მოდი, თქვენ სახეს გაგაძრობთ. მოდი, მაგ ბიტას. მე ვიცი ასაც უძავ. მოდი. მოდი, აბა შენა მოდი შენა ბიჭო, მოდი სადა ხარაბაკი რე ხარ, გამოჩდით. ბუმერი? საჭადავას წავიდა. ე, ცუგა, ცუგრი, ცუგო. მოდი, ცუგო, მოდი აქ. ე, ხო არ გადაო, ბრო. ჩვენი ცუგა ყავს. და რა ქვია? ბუმერი ქვია. ცუგა ყავს, ბიჭო. ანუ, ნახეთ რა პონტი არის, როგორც იქრო იყო რა. ხოაზე ხართ, აი, ის მასტირო მივეით და რომ დაეხმაეც და რომ გავათავისუფლეთ. ეს უბედური ძაღლი, იმაში ყავდათ ბიჭო, შაგედილი, გალიაში.